საქართველოს პრეზიდენტის ოჯახის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს დღეს საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატები გამოეხმაურნენ, როგორც საპარლამენტო ოპოზიცია აცხადებს, ქვეყანაში მოქალაქეების უფლება არ არის დაცული და შესაძლოა პოლიციამ ზეწოლა და ნარკოტიკების ჩადება ნებისმიერ ადამიანზე განახორციელოს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ეკა ბესელიას განცხადებით, აღნიშნულ ფაქტებზე დეპუტატები კომენტარებს არ უნდა აკეთებდნენ და მსგავსი საქმეებით შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა დაინტერესდეს. რა მნიშვნელობა აქვს პრეზიდენტის შვილია, თუ უბრალოდ მოქალაქის შვილია და არ იმასზე ზეწოლა? თუმცა როცა პრეზიდენტის შვილი ამას საჯაროდ ამბობს, აუცილებელია აღიძრას საქმე, დაიწყოს გამოძიება. ჩადების, წამლის ჩადების თემა, რატომღაც გახდა ბოლო დროს აქტუალური და არაერთი ასეთი ფაქტის მომსწრე გავხდით ჩვენ და მიდის გამოძიება ამ ფაქტებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეს უნდა აღიკვეთოს, რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი, რა თქმა უნდა, ეს არის დაუშვებელი და ყველა, ვინც ამას აკეთებს, ის უნდა დაისაჯოს. ის, რომ ყველა ადამიანი თანასწორია კანონის წინაშე, ეს არის რა თქმა უნდა სიმართლე. მაგრამ ოდესაც კანონს იყენებ ბოროტად, იყენებ შერჩევით, ეს არის დანაშაული. რაღა დაგჩენია მაშინ? პრეზიდენტს უნდა ჩაუდონ ნარკოტიკი, რომ დავეჯეროთ, რომ ქვეყანაში არ ხდება ამ ფორმის, ასე ვთქვათ, ზეწოლა ადამიანებზე? აი ეს არის რეალურად, ჩვენ ხედავთ, რომ ყველაფერი ხდება პოლიტიკური ოპონენტების ჩამოცილების, დისკრედიტაციისა და ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით, დაწყებული ცალკეული ადამიანების შანტაჟით, დამთავრებული მოსმენების კანონის ამ ფორმით მიღებით. ეს არის ძალაუფლების შენარჩუნების ფორმა, რომელიც ძალაუფლება საბოლოო ჯამში ნიშნავს ფულს, ნიშნავს დაუსჯელობას, ნიშნავს თბილ სკამებს და ნიშნავს, ასე ვთქვათ, კანონის სივრციდან ზოგიერთი კატეგორიების ადამიანების გასვლას. ამისთვის არსებობს ქვეყანაში კანონი, სამართალდამცავი ორგანოები, სასამართლო, პარლამენტში არ ხდება ასეთი საქმეების განხილვა, ასეთი საკითხების განხილვა ხდება საგამოძიებო და სასამართლო სტრუქტურებში.